ნავე წარმატებული პედაგოგები, სასწავლებლის დამთავრებები, თქვით დირექტორებმა და ჩვენი თანხი წამოვედით და გურჩავთ. მეტი არაფერი. ეს მოხდა სამუშაო საათების შემდგომ. ერთად ვიყავით და მოვიპატიჟეთ, მეტი არაფერი. რატო კი არა, საერთოდ ერთად უნდა იყოს სკოლის დირექტორი ხომ, რაიონის ხელმძღვანელობას და რეგიონის ხელმძღვანელობას, სულ ერთად უნდა იყოთ, იმიტომ რომ ერთი საქმეა ყველას. ქენი გახ ყოფნა საინტერესო იმათი აქ ყოფნა კი არა უკრაინაში გამომდის ლუკმას არ აყლაფებ ადამიანს ეს ხო ჩვენებრივია